მონიკა კევლიშვილი. 11-ის გამოვედირო, გამოვიდნენ იკვერისტის სცენაზე და შევასრულო ერთ-ერთი საუკეთესო სიმღერა, ასევე საუკეთესო მომღერლი იაგო კუპრეიშვილის. ვისი? როგორ თვარით იაგო კუპრეიშვილი, ძალიან ცნობილი მომღერალია. არის თუ თამას? არა. ამის შემოქმედება რა გაქვს გაგონილი ერთ-ერთი? თუ აქამდე არ იცოდეთ, ამისერე იცოდეთ, თუ ეს არის იაგო კუპრეიშვილი და მეუღერი ამის სიმღერას. მომწონს ამის შემოქმედებები. იაგო. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცარი თუ შეიძლება? მონიკა კევლიშვილი 19. რა შეგვისრულებ მონიკა? იაგო კუპრეიშვილის მაპატია სიყვარული. ეგ ვინ არის? იაგო იაგო არის? არ ვიცი. აა ძალიან ცნობილი მომღერალი. იაგო არის იგოგო? არ ვიცი. მარცი? ავენტური ცნობილი ქართველი მომღერალია. ძალიან ცნობილი ქართველი. ძალიან მაგარია. სიცხვირი და თავის მოჭრა. აი მიგუგლავ ხოლმე. თქვენი დასაგუგლი არ არის იაგო კუპრეიშვილი. ვალკი არა, ეხლავე უნდა დაგუგლო თუ თქვენ დაგუგლეთ იცით ვი? ჭოლა, შენ იცი ვინ არის იაგო კუპრეიშვილი? როგორ რახმანინოვიჩი და იაგო არისი? რა დაარო, ნუ შენ არ ვიცი და ვინ არის? აა იაგო კუპრეიშვილი ხო ქართველი მომღერლები ვაფშე არ იცი ესე იგი. დაიწყოს? აი, ოი, მონიკა, მე იაგოზე ფიქრობდი. აბა, ნახო თუ რამე ცნობილი სიმღერა გავიხსენებ იაგოზე. თუმცა ცხოვრება შენით მეწა. დადასასწრებს შენ ახალ მისი. ეს მონადრება შენს მოლოდინში. წუთებს და წამებს ფოთლავით ისწრებს. რო? მე რამდენე გაზაფხული გავიდა. მე რამდენე სიმართოვის გზა. მათხო ვერა დაგუგლა ვიაგო კუპრეიშვილს. მაბადიე შეცდო მე მიყვება. ინტერნეტი შემოყვა. არ იჭერს ინტერნეტი, არ იჭერს. მაბადიე რომ მიყვარდი ასე. გულისე. არ გატარა. მონატრები ფე. ის დაიცავს თავის ძილს. მოსწრულში და არა დაჭირო. დაუჭირეს თუ დააჭირა? დაუჭირეს, დაუჭირეს. ხახს მინდა ვკითხო, სიწყნარე რა. იაგო კუპრეიშვილი გაგიგიათ? ფელამიცი შენ და იას გარდა იაგო. არის კომპოზიტორი ეგეთი?